უფრო დასალურ ოპოზიციურ ველზე კი მესამე პოლიტიკური გაერთიანების ჩამოყალიბება ოფიციალურად გააფორმეს. ლელუმ ანადოლიძის პარტიამ ხალხისთვის და ახლა დაფუძნებულმა პლატფორმა თავისუფლების მოედანმა. მანამდე კი 4 ნომრის ქვეშ გაერთიანება გამოაცხადეს პარტიებმა ახალი გირჩიმეტი თავისუფლება და ასევე დროა. ასევე რამდენიმე დღით ადრე ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ საზოგადოებას ის ადამიანები წარუდგინა, ვისთან ერთადაც განახლებული ძალებით იბრძოლებს ოლიგარქიული რეჟიმის წინააღმდეგ. ოპოზიციურ ველზე აცხადებენ, რომ რამდენიმე მსხვილი პოლიტიკური ცენტრის ფორმირება ივანიშვილის რეჟიმის დამარცხების ფორმულაა და არც დამატებით სიახლეებს არ გამორიცხავენ უახლოეს მომავალში. ნინო ბალანჩივაძე მოგვიყვება ოპოზიციის გეგმების და ახალი კონფიგურაციების შესახებ. მეშა უკვე ოფიციალურად არის ცნობილი სამი ოპოზიციური ცენტრის შესახებ, რომლებიც იასპარაზებენ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე და ისინი ამბობენ, რომ გააკეთებენ ყველაფერს იმისათვის, რომ დამარცხდეს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი. გუშინ გაფორმდა მორიგინ ერთობა ოპოზიციაში, პარტია ლელოს შეუერთდა ანადოლიძე პარტია ხალხისთვის და ასევე თავისუფლების მოედანი ორგანიზაციის წარმომადგენლები. ისინი იასპარაზებენ 9 ნომრის ქვეშ, ასევე ჩვენ უკვე ვიცით, პარტია ახალის განაცხადი 4 ნომრის ქვეშ ერთიანდებიან პარტია ახალი, დროა და გირჩიმეტი თავისუფლების წარმომადგენლები და უკვე ვიცით ერთიანობის პლატფორმა ნაციონალური მოძრაობის ირგვლივ სტრატეგია აღმაშენებელი და სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტები, ოპოზიციური პარტიები თანხდებიან იმაზე, რომ არჩევნები არის გადამწყვეტი, საპარლამენტო არჩევნები, არჩევანი არის ძალიან მარტივი ევროპასა და რუსეთს შორის. შესაბამისად ეს პოლიტიკური ცენტრები დაეხმარება მათ შორის ოპოზიციურად განწყობილ ამ მომრჩეველს, რომ მათ დააფიქსირონ საკუთარი პოზიცია და მხარი დაუჭირონ სწორედ მისთვის სასურველ კანდიდატს და ისინი ასევე ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ ამ პროცესში მნიშვნელოვანია, რომ არც ერთი ხმა არ უნდა დაიკარგოს ოპოზიციურად განწყობილი ამ მომრჩევლების და შესაბამისად ეს ცენტრები მათ მისცემთ შესაძლებლობას, რომ ეს ხმები სწორედ არ დაიკარგოს და ვერ შეძლოს ამ ხმების გაყალბება ბიძინა ივანიშვილმა. ჯერჯერობით უცნობია, რას აპირებს გახარია საქართველოსთვის, როგორი ასპარეზებენ ისინი 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე. ჩვენ დღეს დაუსვით გახარიას გუნდის წარმომადგენელს კითხვები, ის ამბობს, რომ კონკრეტულად რომელიმე ოპოზიციურ პარტიასთან არ მიმდინარეობს კონსულტაციები, თუმცა კონსულტაციები მიმდინარეობს სხვადასხვა პოლიტიკურ სუბიექტებთან და ამ ყველაფერთან დაკავშირებით ინფორმაცია ცნობილი გახდება მომდევნო დღეებში. მათ შორის კითხვები დაუსვით მაგალითად დამოუკიდებელ დეპუტატებს. დეპუტატი თეონა აქუბარდია ამბობს იმას, რომ მასაც აქვს კონსულტაციები სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებთან და ჯერჯერობით უცნობია, კიდევ ერთი დამატებითი ოპოზიციური ცენტრი ჩამოყალიბდება და იქ იქნება თეონა აქუბარდია, თუ შეუერთდება უკვე 3-დან რომელიმე ოპოზიციურ ცენტრს. ეს ყველაფერი ცნობილი უკვე 30 აგვისტომდე გახდება. ამომრჩევლმა კარგად იცის, რომ პარტია ახალი არის თავისი სიტყვის ერთგული და იმ ქარტის, რომელსაც ხელი მოვაწერეთ ოპოზიციურმა პარტიებმა, პროდასალმა ოპოზიციურმა პარტიებმა 26 ოქტომბრისთვის, ჩვენ ამომრჩევლს თავაზობთ ისეთ ძლიერ ცენტრს, როგორიც არის ახალის, გირჩის და დროას ერთობა. ამ მხრივ, რა თქმა უნდა, ეს სწორია ლელოს თავისუფლების მოედნის და ანადოლიძის პარტიის გაერთიანება და პროცესი, ვფიქრობ, რომ სწორი გზით მიდის, რადგან რამდენიმე ძლიერი ცენტრი, ეს არის ქართული ოცნების დამარცხების ყველაზე სწორი გზა. თქვენ იცით, რომ მე შეუერთდი ბლოკს ერთიანობა და მიმაჩნია, რომ ყველა ოპოზიციურმა პოლიტიკურმა პარტიამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ დაიკარგოს რაც შეიძლება ნაკლები ხმა. ლელოს გარშემო გაერთიანდა გუშინ კიდევ რამდენიმე ოპოზიციური გაერთიანება, ეს არის კარგი. ის რომ მანამდე მოხდა კიდევ რამდენიმე პარტიის გაერთიანება, ესეც არის კარგი. ანუ ჩვენ შეგვიძლია დარწმუნებით ვთქვათ, რომ ეს ნაწილი, აი აქ გაერთიანებული პარტიების ხმები არ დაიკარგება. მე ვისურვებდი, რომ იყოს უფრო დიდი ერთიანობა. თუ ყველა ოპოზიციური პარტია გაერთიანდება, ეს არის გარანტირებული გამარჯვება თან დიდი ანგარიშით გამარჯვება. ვიღაცებს აქვთ რაღაცა ესეთი განცდები და ესეთი შეხედულებები, რომ თუ არ გაერთიანდნენ ვინმესთან, მათ პრობლემები ექნებათ, ბარიერის გადალახვის პრობლემები ექნებათ პარლამენტში მოხვედრის. ჩვენ ესე არ ვუყურებთ და ამ პრინციპებით არ მოქმედებთ. ჩვენ თუ გვექნება რაიმე ტიპის მოლაპარაკება, ან თუ გვექნება რაიმე ტიპის შეთანხმება ვინმესთან, პოლიტიკურ პარტიას გულისხმობ. ამას ღიად ვიტყვით. ინდივიდუალური პოლიტიკოსების დონეზე ბევრი საუბარი მიდის. სადღაც არის წინსვლა, სადღაც პირდაპირ
პირდაპირ მთავრდება ეგ საუბრები. Ну, ეს ჯერ ცოცხალი პროცესი არის და არ გვინდა რომ ჩვენ აქ მოვლენებს გავასწროთ. მე თავს ხედავ, რა თქმა უნდა, ისეთ ალტერნატიულ ცენტრში, მესამე ალტერნატიულ ცენტრში, რომელიც არის შესაძლებლობა რომ მათ შორის ყოფილი ქართული ასნების ამომრჩევლები, რომლებიც არიან ევროპული მომავლის მხარდამჭერები, ისეთი ადამიანები, რომლებიც არასდროს არ ყოფილან არჩევნებზე, მაგრამ ეხლა ხედავენ რომ კრიტიკული ზღვარია, ამ ალტერნატიულ ცენტრში შემთხვევით ხედავ, თუმცა კონსულტაციები ჯერ კიდევ მიმდინარეობს და არ დასრულებულა პოლიტიკური ძალების ერთმანეთთან, ამიტომ ვფიქრობ რომ დრო არის კიდევ იმისთვის რომ ჩემი კონკრეტული ადგილი ვნახო. ოპოზიციური პლატფორმების კარი ღია არის ნებისმიერი ამომრჩევლისთვის. ოპოზიციურ პარტიებში ასევე ადასტურებენ იმასაც, რომ ისინი ჯერ კიდევ გადიან კონსულტაციებს სხვადასხვა პროდასალუ პარტიებთან და შესაძლოა ახლო მომავალში ვიხილოთ ან ახალი პოლიტიკური ცენტრი, ან უფრო გამსხვილებები ოპოზიციურ ველზე. ეს ყველაფერი უკვე ნათელი გახდება 30 აგვისტომდე, ვინაიდან ეს არის თარიღი, როდესაც პოლიტიკურმა პარტიებმა საბოლოოდ უნდა მიმართონ ცესკოს თავმჯდომარეს იმისთვის, რომ მათ მოიპოვონ უფლება 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში ასპარეზობისთვის.